სექტემბერში ფულად იგზავნილები 33%-ით შემცირდა, რატომ განაგრძობს კლება საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები. 361 მილიონი დოლარი შემცირებული გზავნილები ბოლო 12 თვის მანძილზე. ეკონომისტი ბესო ნამჩავაძე და აისეტის მკვლევარი გიორგი მჟავანაძე ისაუბრებენ ამ თემაზე. დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის. ბრძანებისთვის. შეგვიძლია რამდენიმე ქვეყანა დავასახელოთ ძირითადი, საიდანაც შემცირდა გზავნილები, რუსეთი, უკრაინა, საბერძნეთი, თქვენს მომეხმარებით. რამ განაპირობა ეს ყველაფერი? დავიწყოთ ბატონ გიორგი. დილამშვიდობის და მადლობა მოწვევისთვის. მინდა აღნიშნო, რომ 2015 წლის პირველ ცხრათვეში, 2014 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, ფულადი გზავნილები საქართველოში შემცირდა 27%-ით. აქედან ძირითადი წილი მოდის რუსეთზე და საბერძნეთზე, საიდანაც შემცირდა 42-41%-ით შესაბამისად. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 2014 წელს ამ ქვეყნებიდან ფულადი გზავნილები საქართველოში შეადგენდა დაახლოებით მთელი ფულადი გზავნილების 65%-ს, ძირითადად ეს ორი ქვეყანა უნდა განვიხილოთ, როგორც მიზეზი ფულადი გზავნილების შემცირების. და თავი იტალიიდანაც შემცირებულია ფულადი გზავნილების საქართველოში. იტალიიდან არის შემცირებული. საბერძნეთი ლიდერია. კი ბატონო, იტალიიდან შემცირდა 13%-ით, მაგრამ იტალიას უჭირავს მთლიან ფულადი გზავნილებში დაახლოებით 10%. დიახ. ზოგადად სანამ განაგრძობ საუბარს, ესო მინდა ეს შეკითხვა დავსვა. საერთოდ ფულადი გზავნილები, საერთაშორისო ფულადი გზავნილები განვითარებად ქვეყნებისთვის არის მნიშვნელოვანი, თქვათ იგივე უცხოური ვალუტის ექსპორტის და იმპორტის დასაბალანსებლად. რა უნდა გააკეთო საქართველოს? იყო მიმდინარეობს, თუ არ ვცდები, დიასპორული ფორუმიც, რომელსაც საქართველო მასპინძლობს და საუბარია დიასპორული ინვესტიციებზე, რომელიც შეიძლება საქართველოში განხორციელდეს. სწორად მუშაობს სახელმწიფო ამ მიმართულებით. გასაგებია თქო, ამ ქვეყნებში არის კრიზისი, თუმცა მხოლოდ ეს არის მიზეზი იმის, რომ შემცირებულია გზავნილები? კი, შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ მხოლოდ ეს არის მიზეზი, რომ ყველა დონორს ვერ დავარქვეთ ამ ქვეყნებში, სადაც ხალხი დასაქმებულია, არის სერიოზული ფინანსური კრიზისი და ამავე დროს არის მათი ეროვნული ვალუტების სერიოზული ვარდნაც. ეხლა რა ხდება? შეიძლება რუსეთში დასაქმებულ ქართველს რუბლებში იგივე შემოსავალი დარჩა, მაგრამ დოლარებში გაუნახევრდება, რუბლი არის 100%-ით განახევრებული. მაგრამ თუ შევხედავ, თუ ის აგზავნიდა სიტყვაზე $500 თვეში საქართველოში და ეხლა აგზავნის $300, ლარში გადახურდავებული ოჯახი ფაქტურად იგივე სიტყვას. ეხლა ამ ხრივით დანაკარგი არ ქონდეს, მაგრამ თქვენ თუ შევხედავთ უცხოური ვალუტაზე გავლენას, მაშინ ძალიან დიდი გავლენა აქვს, იმიტომ რომ ბოლო ერთ წელიწადში დავკარგეთ 360 მილიონი დოლარი. დავკარგეს ვამბო ვადარებს. რეალურად ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, თქვათ, გაუპასურების ლარისა, რომელსაც ზოგი ექსპერტები საუბრობენ. 12-ში 360 მილიონი დოლარი ძალიან დიდი თანხა საქართველოსთვის, მთლიანად თემი მოსახლეობისთვის 360 მილიონი დოლარი. და ჩვენ ხელსაც რაუნდა ეკნა რთულია. ვერც უკრაინის, ვერც რუსეთის, ვერც საბერძნეთის კრიზისში არ გვაქვს ფერკეტები, ვერც ემიგრაციას წავახალისებთ, რომ ბევრი ხალხი იმუშაოს საზღვარგარეთ და გადმორიცხოს, რაც შეგვიძლია სხვა ნაკადებით უნდა დავაბალანსოს. ესა ვაჭრობა, ინვესტიციები, ტურიზმი. ეს შეუძლია. თუმცა გზავნილების შემცირება ფაქტია, რომ ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკაზე და რეალურად არის კურსეც. ის ქვეყნები თუ შეგიძლიათ აგვისახლოთ კიდევ რომელი ქვეყნებიდან შემცირდა? ალბათ უფრო მცირე ნაკადი იყო რეალურად. ხო, მაგალითად შემცირდა თურქეთიდანაც ბოლო თვეებში. თანდახან ესეთი ტენდენციური ხასიათი არ აქვს ევროპულ ქვეყანას, ხან ზოგ თვეში კლება, ზოგ თვეში მატება და ტენდენციურია შემცირება არის რუსეთი, საბერძნეთი, ნუ იტალიაც არის, იტალია რამოდენიმე მილიონია სულ. რუსეთი არის ყველაზე მეტი მნიშვნელოვანი, რა ვთქვი, მე 360 მილიონი, აქედან დაახლოებით 250 მილიონი მხოლოდ რუსეთზე მოდის. შემდეგ არის საბერძნეთი და საბერძნეთი ხოთაში ბოლო თვეებში დაიწყო და ეხა უგრძნობთ ამას. აგვისტო, ივლისი, აგვისტო, სექტემბერში შეცვლა 60 მილიონი დოლარით. მასშტაბური შემცვლა. ივლისი, აგვისტო ფაქტიურად აღარ შემოდიოდა სექტემბრიდან ფული. საბერძნეთიდან. ამ გონი ზოგი საქართველოდან იქეთ უგზავნი და სამუშაო წასვლა ინჟინერად გაუჭირდა. ახლა კრიზისია საბერძნეთში, თუმცა მაგპირიოდში განსაკუთრებით მძაფრად იგზნობოდა. ამერიკის შეერთებული შტატებიდან არის ცოტა მატება ფულადი გზავნილების, თუმცა სხვა ძირითადი ქვეყნებიდან, თქო, იტალიაც მესამე ადგილზეა, საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი უჭირავს პრინციპ ფულად გზავნილებში და იქიდანაც შემცირებულია, თუმცა იტალიაშიც არის კრიზისი. როდი შეიძლება რომ დასრულდეს, თქო, ეს კრიზისი? საპროგნოზო პროგნოზი შეიძლება გავაკეთოთ დღეს ჩვენ? პროგნოზს ზუსტ ვერ გავაკეთებ ჩემი აზრით, მაგრამ თუ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზს დავეკნობით, რუსეთი უნდა გავიდეს დადებით მოშოკოზდის ტემპში 2016 წელს. ეს რის ხარჯზე უნდა მოხდეს?
როგორ დათვალა საერთაშორისო ვალუტა ფონდის? ზუსტად არ ვიცით. კი, მაგრამ ალბათ ექსპორტის დივერსიფიკაციას და ანუ შეგუებას მოახდენს რუსეთის. ძირითადად იყო ნავთობის ფასის ზეგავლენა რუსეთზე, როგორც იცით, ნავთობის ფასის ცვლილებაზე იქნება შემდგომ დამოკიდებული ალბათ რუსეთის მდგომარეობა. თუმცა რაც პროგნოზია ნავთობის ფასის წესით არ უნდა წარმოგიზევით და უნდა იყოს დაბალ მაჩვენებელზე და იქნება დაბალანსებული, ასე ვთქვათ. რას მოგვიტანს რეალურად ამ პრაქტიკის გაგრძელება, ვთქვათ 2016 წელსაც? 2016 წელს არ უნდა ველოდოთ, რომ ეს ნაკადები აღდგება რაღაც ძრაფად, მაგრამ რაღაცა ჩვენ შემცერებას ვიძახთ, ეს შეწყდება. რატომ 2015 წელს დაბალი მაჩვენებელი იქნება, 2016 წელს 15 წელთან შედარები, მეტად ალბათ აღარ შემცირდება, თუ ამ ქვეყნებში კრიზისი არ გაღმავდა, მაგრამ შეიძლება პროგნოზები უფრო პოზიტიურია, არ გაღმავდება, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ თქვა რაც გვაქვს დაახლოებით 300 მილიონი დანაკლისი წლიური, ეს დარჩება. ანუ აქედან გამომდინარე, თქვა ვალუტის კურსზე თუ გადავალთ, ისევ ჩვენ დავრჩებით ისევ ამ ვალუტის კურსზე, სხვა თანაბარ პირობებში თქვა თუ არაფერი იცვლება, ან თუ მოახერხებთ რომ ვალუტის სხვა ნაკადები აღვადგინოთ, ექსპორტი გავზარდოთ, ინვესტიცია მოიმატოთ, მაშინ ვალუტის კურსზე იგივე გამყარებას დაიწყოთ, ხოლო საგარეო ფაქტორებზე თუ ვისაუბრებთ. და როგორ უნდა მოახდინოს, თქვა ახსენე, რომ თქვა ხელისუფლება ამ შემთხვევაში ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერც ემიგრაციას წაახალისას შემდეგ. თუმცა როგორ უნდა მოახდინოს დაბალანსება, თქვა 360 მილიონი შემცირდა გადმორიცხვები, მაშინ თქვა იგივე ექსპორტის მაჩვენებელი უნდა გაიზარდოს, ან სხვა ციფრებში უნდა ვიყოთ წინ. აი როგორ უნდა მოხდეს ეს თქვენი შეფასება? ხო, რთული ამბობ, თვითონ ექსპორტის წახალისებაში ეს პირდაპირი ბერკეტები არ ხსთავრობას, ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს, თავის დიპლომატიით, ეკონომიკური ურთიერთობები გააღმავოს ქვეყნებთან, მაგალითად ჩინეთის მიმართულებით ხდება, ხო, თავისუფალ ვაჭრობაზე გადასვლა, იგი შეიძლება გააკეთოს ამერიკის მიმართულებით, შეიძლება სხვა აზიური დიდი ქვეყნების მიმართულებით, რომ აი ფორმალური იურიდიული პრობლემები არ ქონდეს ქართულ ბიზნესში. იგი სავაჭრო ბალანსიც უარ ყოფილა. შევიდეს რომელიო ქვეყნის ბაზარზე. ხა სხვა მხრივ მე არ ვრჩევდი თავრობას, რომ რაღაც სუბსიდიები გაუკეთოს ბიზნესს, ან თვითონ აწარმოოს რაიმე პროდუქცია და გაიტანოს. აი, დიპლომატიაში უნდა დაიხურ სავაჭრო ურთიერთობების ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტო. ექსპორტის შესაძლებლობის სააგენტოს მიზანიც SMS-მის, რომ ამ კავშირ ურთიერთობების დამყარებლად ცოტა მარკეტინგში, რეკლამაში დაეხმაროს. თუმცა ეს ალბათ უფრო გრძელვადიანია, რომ დაბალანსება მოხდეს რეალურად იმ დანაკლისის, რაც გვაქვს ფულად ეგზამენების შემდეგი შედეგად. ვადებში ნამდვილად. გიორგი, მე მაინტერესებს, რამდენად კომპლექსური არის ის კვლევა, რომელსაც აი ესეთი ატარებს, გარდა იმისა, რომ ვიცით, რომ შემცირდა ფულად ეგზამენები, რა მოხდა რეალურად? ოჯახებმა დატოვეს გარკვეულწილად ის ქვეყნები, უბრალოდ ვალუტების დევალვაციის მიზეზი იყო ეს, თუ რამდენად ღრმა იყო თქვენი კვლევა? კიდევ რა შედეგი შეიძლება ვისაუბროთ? ანუ ამ მიმართულებით ზუსტად ან კონკრეტულად ამ მიმართულებით კვლევა არ განვიხორციელებ, მაგრამ შემდგომ თვეებში ჩვენ ვაკეთებთ consumer confidence ინდექსი, ასეთი ინდექსი გვაქვს, ანუ მომხმარებლის დონის ინდექსი, და ამ ინდექსში უნდა ჩავთოთ კითხვები ამ ფულად გზავნილებზე და უფრო ამოწურავს პასუხს მივიღებ და ექსპორტზე მინდოდა დამატება. 2015 წელს საქართველოს თავარი ქვეყანა, რომელიც იმპორტს ახორციელებს საქართველოდან, აზერბაიჯანის შემდეგ გახდა ბულგარეთი და ჩემი აზრით, ანუ ექსპორტის დივერსიფიკაციის ერთ-ერთი კარგი მაგალითია და ზოგადად ევროკავშირის ქვეყნებთან ბოლო სამ თვეში გვაქვს ექსპორტის 15-10%-იანი ზრდა. და თუ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ, ჩემი აზრით, მომავალში გრძელვადიან პერიოდში შეიძლება, რომ ექსპორტის დივერსიფიკაციის ხერხით აი თავი დავახციოთ ამ ფულად გზავნილებიდან დამოსულ დანაკლისს. ასე უნდა გკითხოთ აბრეშუმის გზის ფორუმთან დაკავშირებითაც, ახან ჩვენ თაყასტუმად ცოტას გადავხვდით თემას, თუმცა მაინც უნდა თქვათ შეფასება, როგორ უყურებთ თქვენ ამ ფორუმს და რა შედეგებს მოგვიტანს და როდის იქნება ეს შედეგები, თქვათ, თვალსაჩემი და ეკონომიკისთვის, ანუ გასაგები. ერთგვარი შეფასება რომ მოახდინოთ. ხო, ბუნებრივია დადებითად უყურებ, იმიტომ რომ საქართველოს აქ ისეთი გეოგრაფიული მდებარეობა, რომ შეიძლება ეს ჩვენი ტერიტორია მეტი უკეთესად გამოვიყენოთ. მდებარეობა, როდესაც გაქვს ესეთ შეიძლება ჩავთვალოთ ბუნებრივი რესურსია, ხო, არ გვაქვს ნავთობი, რაღაც გაზ, ესეც ბუნებრივი რესურსი, ბუნებრივად დავკვა, ესე ვთქვათ, რომ ამ ადგილზე ვარ, სადაც სავაჭრო კუთხით მე ქვეყანა შეიძლება დაინტერესოს და მეთემეთე ზღვაზე გვაქვს გასასვლელი და ესე შემდეგ. ხო, აქედან გამომდინარე, აუცილებლად ექნება შედეგი, უფრო ზუსტად სწორად აღნიშნეთ, რომ ეს რავადაში შეიძლება იყოს, ხო, ბუნებრივი გრძელვადიანი იქნება. ხა, როდესაც რამოდენიმე თვეში შეიძლება ანაკლის სპორტის მშენებლობა დაიწყოს, რამოდენიმე წელიწადში დასრულდება და მე ეს თუმცა აქ არის
Ասե դանել ձալիև նիշտոլովան ես ազիազտա տասավուլեց դա կավշիրեպց, խոյ Եվրոպաս սուպրոտա, ազիավի թարդեպա ձալիազտրապատ, ռացարոտա կրիզիսի իղոցտոխտույս, ազիախոցս խուտի եկսի պրոցենտիտո իզտեպա մատի եկոնոմիկա չինետիա, ինդոյետիա, դու շուազիսկ